რუსეთი დამპყრობელია და აუცილებლად უნდა დაწესდეს. და დაჟე შეიძლება რომ საერთოდ იყოს ყველანაირი შეზღუდვა მაგათვის. კი, მე ეგრე ვფიქრობ. უნდა იყოს სარეჟიმო აუცილებლად. აბა ისე მოდიან, მიდიან როგორც თავისი ტერიტორია თან არ მოსწონთ ჩვენი ხალხი, ჩვენი ნუ საქართველო. დიახ, უნდა დაწესდეს. რატომ იგეჭიეთ ესე? იმიტომ რომ რუსეთი ოკუპანტია. ჩვენ თუ გავდივართ თავისუფლად, ისინიც შემოვლენ და ჩვენ თუ გვექნება რომ ვიზა ავიღოთ და გავიდეთ, იმათაც გქონდეთ მაშინ ვიზა. აუცილებლად. რატომ იგეჭინეთ ეგეც უკითხეთ? საქართველოს სასაჯობია. არ გვინდა სავიზო რეჟიმი, ხალხი მოვიდეს, წავიდეს. მთელი ბათუმი გადატენილია რუსას მოქალაქეებს, იმათ ფული შემოაქვს, ქვეყანა სჭირდება. უნდა დაწესდეს და ისე შემოვიდნენ. კი, უნდა შემოვიდნენ ვიზით. ვიზით, ვიზით. უვიზოთ არა, უვიზით. იმიტომ რომ უნდა ვიცოდეთ, მე შემოდით და ვინ არა ქვეყანაში. უნდა გავაკონტროლოთ. კი, აუცილებლად ეგერ არიან ტერორისტები. გუჩის სასამკვეთში თვითონ ააფეთქეს ყველაფერი. უნდა დაწესდეს, რომ უცხოები არ შემოვიდნენ ახლა, რა ვიცი. რაზე უნდა დაწესდეს, რა? რაზე უნდა დაწესდეს ახლა ვიზა, რა თუნდაც, რა საჭიროა? ყველგან ყველა მიდის, რომ გაიხსნას ქვეყანა და ახლა რა თუნდაც ვიზის დაკეთება, ჩვენას მოგვიტანს. დავკეთეთ, რაც მოგვიტანს, კითხვა დავსვათ ეგეთ. რომ დავუწესოთ ვიზა ოკუპირებულ ტერიტორიებს, ეშველება რამე? არ ეშველება, ხო? ამიტომ ზედმეტი არ უნდა გავაკეთოთ, რაც არაა გასაკეთებელი, ის არ უნდა გავაკეთოთ.